მოგესალმებით, მე ვარ მიშა მდინარაძე, კომპოზიტორი. დღეს ჩვენ ვისაუბრებთ კინომუსიკაზე. ალბათ ყველა იცნობდა საწყის ნოტებს, საწყის ორ ნოტს, რომელიც კინო ისტორიაში და კინოს და მუსიკის ისტორიაში ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი როლი შეასრულა. ამ ორმა ნოტმა გვაჩვენა, როგორ შეიძლება ძალიან მარტივი ხერხით, მარტივი მუსიკალური ხერხით შემოიტანოს კინოში დაძაბულობა, სასპენსი. ამისთვის ჩვენ მადლობა უნდა გადავუხადოთ კომპოზიტორს ჯონ უილიამს, რომელმაც ეს ორი ნოტი გამოიყენა სტივენ სპილბერგის ძალიან ცნობილ ფილმში, რომელსაც ყბები ქვია, რომელიც ალბათ ნანახი გაქვთ. როცა კინოსა და მუსიკაზე ვლაპარაკობთ, ალბათ ორი სიტყვით უნდა დავიწყოთ სულ თავიდან, როდესაც კინო და მუსიკა შეუღლდნენ და სხვათა შორის მიუხედავთ იმისა, რომ ჩვენ მუნჯკინოს ვეძახით იმ ეპოქას, როდესაც კინოს საკუთარი ხმა არ გააჩნდა, ალბათ ყველამ ვიცით, რომ ის არც თვათ ისეთი მუნჯი იყო, როგორც ერთი შეხედვით ჩანს. კინოს გაჩენის დღიდანვე ალბათ ყველასთვის გასაგები იყო, რომ მას რაღაცა ჭირდება, რაღაცა აკლია, რაღაცა ელემენტი, რომელიც ემოციურ მხარეს, ადამიანის განწყობას რაღაცნაირად დაუქვემდებარებდა კინოს. სწორედ ამიტომ გასული საუკუნის დასაწყისში, როგორც კი კინო გამოჩნდა ევროპაში, ასევე მასთან ერთად გამოჩნდა მუსიკაც კინოსთვის. თუმცა ეს მუსიკა არ იყო სპეციალურად ამა თუ იმ ფილმისთვის შექმნილი და ამ პერიოდში მუსიკოსები იყენებდნენ სხვადასხვა პარტიტურას, სხვადასხვა ნაწარმოებს იმ ხასიათის მიხედვით, რა ხასიათისაც იყო ესა თუ ის ფილმი. და სწორედ ამ, ასე ვთქვათ, ურთიერთობამ კინოსა და მუსიკისა გააჩინა ისეთი პროფესია, როგორც არის ტაპერი, ადამიანი, რომელიც იჯდა ინსტრუმენტთან კინოდარბაში და კინოს მიმდინარეობისას ის ცდილობდა ჟანრობრივად, ხასიათობრივად შეეწყო სხვადასხვა მუსიკა ფილმისათვის. სხვათა შორის, არა მარტო ტაპერი ერთი ადამიანი, არამედ შემდეგ და შემდეგ ეს მიმართულებაც განვითარდა, სპეციალური ორკესტრებიც კი შეიქმნა, რომელიც კინოს, ასე ვთქვათ, ახმოვანებდნენ მუსიკალურად. სხვათა შორის, ეს კოლექტივები არც თუ ისე პატარა იყო, 40-45 კაციანი შემადგენლობებიც კი. თუმცა ტრიოები, კვარტეტები, ოქტეტები, ეს ჩვეული ამბავი იყო, ასე რომ კინოს და მუსიკის ისტორია რაღაცნაირად პარალელურად ვითარდება. თუმცა ერთი პრობლემა, რომელიც აქ უნდა აღინიშნოს, არის ის, რომ რაც არ უნდა ვისაუბროთ ჩვენ კინოს და მუსიკის იმდროინდელ ურთიერთობაზე, მაინც ერთი ცხადია, რომ ის მუსიკა, რომელიც მაშინ იკვრებოდა კინოდარბაზებში, არ ეკუთვნოდა საკუთრივ კონკრეტულ კინოს და მის დრამატურგიას. შესაბამისად, ამან ერთის მხრივ გამოიწვია ის, გააჩინა ის შიშიც, რომ შესაძლოა ძალიან დასტანდარტდეს მუსიკის ამგვარი მიდგომა კინოსთვის და ის აღარ განვითარდეს. თუმცაღა მცდელობები კინოში, საკუთრივ კინოში საავტორო მუსიკის შეტანისა იმ თავითვე დაიწყო და 1930-იან წლებამდე, როდესაც უკვე რეალურად შეიქმნა კინო საუნდტრეკები, 1931 წელს სხვათა შორის ჩარლი ჩაპლინი წერს საკუთარი ფილმისთვის უკვე საავტორო მუსიკას, მანამდე მაგალითად დიმიტრი შოსტაკოვიჩს ჰქონდა ესეთი მცდელობები და ის წერდა საუნდტრეკებს მაშინდელი რუსული და შემდეგ საბჭოთა კინოსთვის.
თუმცა ალბათ საინტერესოა მაინც გავერკვეთ იმაში, რა საჭიროა კინოსთვის მუსიკა. Რა როლის მატარებელია კინოში მუსიკა. როგორც თქვით, 30-იან წლებამდე კინოში მუსიკას მხოლოდ საილუსტრაციო როლი ჰქონდა. ის მხოლოდ და მხოლოდ ახერხებდა ადამიანებისთვის ნაწილობრივ გადაეცა ის განწყობები, რაც კადრში ხდებოდა და რასაც ადამიანები ეკრანზე უყურებდნენ. მაგრამ დრამატურგიის განვითარებასთან და გართულებასთან ერთად საჭირო გახდა ადამიანური ემოციების დაქვემდებარება, არა მარტო კადრისთვის, არა მარტო მხედველობისთვის, არამედ სმენისთვისაც. Da tavistavat tskhadia rom amis gaketeba musikaze kargat arafer sheuzlia amis nateli magalitia is rom musika tavistavat kinos gachenamdets dramaturgiuli shemokmedeba iqo da musikistvis es ar aris utsxo shesabamisat arts is rtuli aghmochta da amamotsanis shesruleba da kinoshi rejisortan ertat gachda adamiani kompozitoris sakhit romelits კინოს კადრის გამოსახულების ენას თარგმნიდა მუსიკის ენაზე. რამაც მისცა უკვე კინოსა და მუსიკას შესაძლებლობა, რომ არა ილუსტრატიულად გაყოლოდა გამოსახულებას დრამატურგიას საზრის მუსიკა, არამედ ის ყოფილიყო ერთ-ერთი იარაღი კინოენის თარგმნისას მაყურებლისთვის, რაც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანია. რას აკეთებს მუსიკა კინოში? მას ძალიან ბევრი სხვადასხვა შესაძლებლობა გააჩნია. მაგალითად, შეუძლია დროის აჩქარება, ან დროის შენელება იმის მიხედვით, რა ჭირდება რეჟისორს. მაგალითად, მთელ რიგ ფილმებში და აქ მე შემიძლია მაგალითად მოგიყვანოთ თქვენ თუ ალბათ ყოველთვის ცნობილი შესანიშნავი შვიდეული, რომლის კომპოზიტორიც გახლავთ, ელმერ ბერნშტაინი, არაჩვეულებრივი ამერიკელი კომპოზიტორი. თუ დააკვირდებით, ფილმის დინამიკა საკმაოდ ნელია, ის მისი მონტაჟური რიგი საკმაოდ ნელი და მშვიდია, და სწორედ ბერნშტაინი ამბობს, რომ მე ამოცანად დავისახე, რომ რაღაცნაირად აი ამ ნელ დინებაში შემეტანა ტემპი და შემეტანა დროის ცვლილება, ამეჩქარებინა შეძლების და გვარად დრო, რასაც ჩემს აზრით ის აბსოლუტურად არაჩვეულებრივად ახერხებს. და ამ ხრივ თუ შევხედავთ ამ ფილმს, გარდა იმისა, რომ ეს საუნდტრეკი ამ ფილმისთვის ისე ძალიან ცნობილია, მართლაც დავინახავთ, როგორ ეხმარება კინოს მუსიკა ტემპის ცვლილებაში ან ტემპზე, ახალ ტემპზე გადასვლაში. მეორე ძალიან მნიშვნელოვანი როლი ჩემის აზრით ეს არის დრამატიზმი. როდესაც მუსიკა ძალიან გვეხმარება კინოში ემოციური განწყობის შესაქმნელად. ისეთი სივრცითი ქსოვილის შესაქმნელად, რომელიც ადამიანს ეხმარება რეჟისორის ნააზრევის თარგმანში და მის თავიდან გადააზრებაში. მხოლოდ ეს ძალიან რთული ამოცანაცაა ყველაფერთან ერთად და მე ვფიქრობ, რომ აი ძალიან დიდი კომპოზიტორები ახერხებდნენ მხოლოდ იმას, რომ ერთის ხრი მუსიკა არ გამოყოფოდა კინოს და ის ცალკე გზით არ წასულიყო,
თუმცა გამხდარი იყო და ყოფილიყო ცნობადი და მას დასამახსოვრებელი და მეორეს მხრივ აბსოლუტურად თითქოს ქვეცნობიერად, მაგრამ დახმარებოდა მაყურებელს იმაში, რომ კინოს ახმა გაცილებით უფრო საინტერესო ყოფილიყო მისთვის. Რამოდენიმე მაგალითით მე შევეცდები გაჩვენოთ ის თუ როგორ ახერხებს კინოში მუსიკა განწყობის შეტანას ან განწყობის ცვლილებას. ამისათვის მე ვთხოვე ჩემს მეგობარს არაჩოლულ მსახიობს ნატალია ჯუღელს დამხმარებოდა და აი რამოდენიმე მცირე მაგალითს გაჩვენებთ კადრზე მუსიკის ცვლილებით რა ეფექტი შეიძლება მივიღოთ. Როდესაც ვსაუბრობთ დრამატურგიის, კინოდრამატურგიის და მუსიკალური დრამატურგიის ერთობაზე, აქ მინდა ერთი საინტერესო მაგალითი მოგიყვანოთ. ეს არის სტივენ სპილბერგის ფილმი უცხო პლანეტელი, რომელიც ალბათ ყოველს ნანახი გაქვთ. და ერთი ძალიან საინტერესო დეტალი და მომენტი, რომელიც ჯონ უილიამს ამ ფილმის კომპოზიტორს აქვს გამოყენებული კულმინაციის მისაღწევად. მთელი 2 საათის განმავლობაში ფილმის მსვლელობისას თუ ცალკე მოუსმენთ ამ ფილმისთვის შექმნილ მუსიკას, ნახავთ, რომ მთავარი თემის მცირეოდენი დეტალები აქვს განფენილი მთელი ფილმის განმავლობაში. ზოგან 4 ტაქტი, ზოგან 8 ტაქტი, ზოგან 16 ტაქტი, სხვადასხვა ტონალობაში და სხვადასხვა ტემპორიტმში. რატომ აკეთებს ამას ჯონ უილიამსი? აკეთებს მხოლოდ ერთი მიზნით. ის მიყვება კინოდრამატურგიის განვითარებას და ცდილობს, რომ მუსიკაში, როგორც ვთქვით, გადათარგმნოს ის, რასაც ის სათქმელი, რასაც რეჟისორი გვეუბნება. და ის სწორედ ამ ფილმის კულმინაცია, როდესაც ბავშვები უცხო პლანეტერთან ერთად ველოსიპედით აფრინდებიან ცაში, სწორედ იქ ხდება, ასე ვთქვათ, მუსიკალური კულმინაციაც, მუსიკალური გადაწყვეტაც. Да ეს არის აბსოლუტურად ორგანული ფილმისთვის. შესაძლოა თქვენ არ გახსოვდეთ ასე დაუშვათ მთელი ფილმისთვის დაწერილი მუსიკა, მაგრამ აუცილებლად ჩაგრჩებოთ ეს კულმინატიური 9 წუთიანი მუსიკალური ასე ვთქვათ ნაწარმოები, პრაქტიკულად ნაწარმოებია, რომელიც ასევე საკონცერტოთაც სრულდება ხოლმე, რომელიც ჯონ უილიამსმა ამ ფილმის ასე ვთქვათ კულმინაციისთვის შექმნა. ჩვენ ნახავთ გაფრენის კადრებს ამ ფილმიდან მუსიკის გარეშე და ნახავთ მუსიკითაც და ნახავთ განსხვავებას, რას შვება მუსიკა ამ შემთხვევაში, როგორ ქმნის ხასიათს და რამხელა მნიშვნელობა ენიჭება ამ შემთხვევაში ამ
ამ არაჩვეულებრივი კადრების ნახვისას მუსიკას. ახლა 20 სიტყვით ჩემს პირად გამოცდილებაზე მინდა გესაუბროთ. როდესაც მომიწია მეც მუნჩკინოსთან შეხება, ეს იყო პოეტ აკაკი წერეთლის მოგზაურობა რაჭა-ლეჩხუმში, რომელიც გადაღებულია 1912 წელს და ჩემის აზრით ალბათ ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო ფილმია, რომელთანაც მე მქონია შეხება. მე ამ ფილმზე ვიმუშავე 2012 წელს, ზუსტად ერთი საუკუნის შემდეგ მისი გადაღებიდან და ჩემთვის ალბათ ეს იყო ყველაზე საინტერესო პროექტი, რომელზეც მიმუშავია იმდენად რამდენადაც სწორედ მომიწია ორი ფუნქციის შესრულება. ეს იყო ერთის მხრივ ტაპერი, ის ადამიანი, რომელიც 1912 წელს კინოთეატრ რადეონში, ქუთაისში ახმოვანებდა ამ ფილმს, უკრავდა მუსიკას, თუმცა ეს ტაპერი მაშინ ერთი კაცი არ იყო, ეს იყო მთელი ორკესტრი, რამდენადაც ვიცით. და ვიცით, რომ მუსიკა, რომელსაც უკრავდნენ, სწორედ აკაკი წერეთლის ლექსებზე შექმნილი სიმღერები გახლდათ. ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაცია იყო. ხოლო მეორე მხრივ მე მომიწია რაღაცა ჩემის საკუთრივ ჩემის როგორც კომპოზიტორის ასე ვთქვათ მუსიკალური წვლილის შეტანაც ამ ფილმის ასე ვთქვათ გაფორმებაში, რაც ორმაგად საინტერესო იყო. ამ ფილმისთვის მუსიკის წერისას სწორედ შევეცადე გამომეყენებინა ყველა ის შესაძლებლობა, რომელიც მუსიკას გააჩნია კინოში. ეს არის დროის და სივრცითი ფორმაციის შექმნა და ასევე კინოდრამატურგიის ასე ვთქვათ გაძლიერება, თუ მისი აღქმის რაღაცნაირად შემსუბუქება მაყურებლისთვის. მიუხედავთ იმისა, რომ ეს ფილმი დოკუმენტური ფილმია და იქ დიდი დრამატურგიის მოძებნა მანდამაინც საჭირო არ იყო, მიუხედავთ ამისა, მაინც გამოიკვეთება პერსონაჟების ხასიათები. ეს არის ძალიან უცნაური საქართველო, რომელსაც მე შევხვდი და რომელიც სამწუხაროდ კომუნისტური პერიოდის განმავლობაში გაქრა, რაც ძალიან გულსატკენია და შემაძრწუნებელიც კი იყო ჩემთვის, იმიტომ რომ ეს საოცარი სახეები ქართველების, რომელიც საქართველოს ერთ-ერთ კუთხეში, რაჭაშია, მათი საოცარი ჩაცმულობა, მათი ესთეტიკა, მათი მოძრაობის დინამიკა, მათი მიმიკა, ეს ყველაფერი რაღაცნაირად უნდა ამესახა მუსიკაში. სამისოთ მე გამოვიყენე სწორედ აკაკი წერეთლის ლექსებზე შექმნილი მუსიკა და მისი ჩემეული ვარიაციები, პლუს საკუთარვივ ჩემი საავტორო მუსიკა და მინდა სიამოვნებით წარმოგიდგინოთ პატარა ფრაგმენტი ამ ფილმიდან.